გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი. რუსთავი ორზე, მე ჟურნალისტი სოფო ხანეშვილი გრიგავარ, სტუმრებთან ერთად ვიწყებთ ეთერს, თუმცა სტუმრების თემაზე ოდნავ მოგვიანებით გადავალთ. ახლა კი გაგაცნობთ რა მდგომარეობაა მშენებლობის ბაზარზე. მშენებლობა აგვისტოში თითქმის 8%-ით გაძვირდა, საქსტატის მონაცემებით. მშენებლობის ღირებულების ინდექსი ზრდა ძირითადად გამოწვეული იყო მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 30%-იანი ზრდით და სამშენებლო მასალების 3.8%-იანი გაძვირებით. სტატისტიკური მონაცემებით ასევე მომატებულია ტრანსპორტირების, საწვავისა და ელექტროენერგიის ფასები. 11 ოქტომბერს თბილისის საერთაშორისო სამეცნიერო პრაქტიკულ კონფერენციას ტელეკომუნიკაციები და უსაფრთხოებას უმასპინძლებს კონფერენციას სამეცნიერო კიბერუსაფრთხოების ასოციაცია და ინტერნეტის განვითარების ინიციატივა უკვე მეოთხედ მართავს. წელს კონფერენცია შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ გამოცხადებული საკონფერენციო გრანტის ფარგლებში ტარდება. ფორმატი ჰიბრიდულია, რაც მსურველებს უქმნის შესაძლებლობას მასში მონაწილეობა და მათთვის საინტერესო ინფორმაცია მიიღო როგორც ადგილზე, ისე დისტანციურად. ღონისძიებაში მონაწილეობენ ორივე სფეროს სამეცნიერო და აკადემიური წრეების წამყვანი სპეციალისტები. კონფერენციის მონაწილეები გაეცნობიან საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილებებს და კვლევებს. კონფერენციაზე და მის მთავარ თემებზე, ასევე გამოწვევებზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები არიან კომუნიკაციების კომისიის წევრი ეკატერინე იმედაძე და ასევე კონფერენციის ორგანიზატორი ლადო სვანაძე. მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. ბატონო ლადო, თქვენგან დავიწყებ უფრო მასშტაბურად, რომ დავინახოთ მასშტაბები, რომ დავინახოთ უფრო სწორად ამ კონფერენციის, ვინ არიან მონაწილეები, რა ეტაპზეა რეგისტრაციის პროცესი, რამდენი მსურველია უკვე დარეგისტრირებული და ასევე საინტერესოა სამიზნე აუდიტორია, ესე კომპაქტურად რომ შევხედოთ დიდ სურათს. დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში დავიწყებ კიდევ რომ დიდი მადლობა უნდა გამოუცხადო მხარდაჭერისათვის საქართველოს კომუნიკაციების კომისიას, იგი კომკომს, კავკასიის უნივერსიტეტს, კავკასიის ონლაინსა და რაიფენსისის, ეს არის ევროპული რეგისტრი არის, ასე ვთქვათ. მასშტაბურობიდან გამომდინარე, შეიძლება ვიმსჯელოთ იმით, რომ კონფერენციაში მონაწილეობას იღებს 20-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი, ესენი არიან მეცნიერები, მკვლევარები, წამყვანი სამეცნიერო კვლევითი ცენტრებიდან, ლაბორატორიებიდან, უმაღლესი სასწავლებლებიდან, აკადემიური სფეროს წარმომადგენლები არიან. ან თვითონ რეგისტრაცია გახსნილი ამ ეტაპზე მიმდინარეობს, რეგისტრაცია და ყველა მსურველს აქვს, თუ სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, დაესოს. ამჟამად რეგისტრირებულია დაახლოებით 450-მდე პიროვნება. Ну нахиварზე მეტი თუ მოვა, უკვე ვიტყვით რომ უკვე კონფერენცია შედგა, თავის მიზანს მიაღწია და გაამართლა. ეს რეგისტრირებულთა რაოდენობას რომ ამბობთ, ესენი მსმენელები არიან თუ მონაწილეები? და მსმენელები არიან ძირითადად და მონაწილეები არიან, 20 მეტი ქვეყნიდან წარმომადგენელი არის, თვითონ ეს მსხვილები ბევრი ჩამოდის ხოლმე მართლით. ეკატერინეს მინდა ვკითხო რომ მაინც რაღაცნაირად ორ მხრივი საუბარი გამოგვივიდეს და სურათიც უფრო ფართოდ დავინახოთ. აი ტელეკომუნიკაციების მიმართულებით ძირითადად ვთქვათ, რა კიბერსაფრთხეები არსებობს და შემდეგ უკვე როგორ ხდება ამ კიბერსაფრთხეებთან გამკლავება, რა მეთოდებით? მადლობა სოფო, მოგესალმები, მივესალმები თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის გადაცემაში და მოხარული ვართ რომ წელს კომისია მხარდამჭერია ამ კონფერენციის, რომელიც მეოთხედ ტარდება, სამეცნიერო კონფერენციის. თვითონ ფორმატი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაში დარგთან ერთად არის წარმოდგენილი აკადემიური ნაწილი და ასე ვთქვათ, ფართო ასპარეზი სასაუბროთ ამ აქტუალურ თემებზე. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ტელეკომი მოგეხსენებათ, რომ არის ხერხემალი, ის ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა, რაზეც არის დაშენებული ყველა ციფრული მომსახურება ჩვენ, რაც გვაქვს დაწყებული ჩვენი პირადი მოხმარების ინტერნეტიდან, რომ განვარცოთ ნებისმიერი, ეს იქნება ფინანსური სექტორი თუ ეკონომიკის სხვა დარგი, მოგეხსენებათ, რომ ინტერნეტ ინფრასტრუქტურა მნიშვნელოვანი კომპონენტია. შესაბამისად, უსაფრთხოების კომპონენტის, კიბერუსაფრთხოებას, რასაც ეძახით, ტელეკომთან მიმართებაში სულ უფრო აქტუალური ხდება გამომდინარე გეოპოლიტიკური გამოწვევებიდან, ასევე თუნდაც ეკონომიკური საფრთხებიდან, რადგან ციფრული მომსახურების საშუალებით ხდება, ასე ვთქვათ, ეკონომიკური მომსახურებების გაწევა. და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი კანონმდებლობითაც სატელეკომუნიკაციო მომსახურების გამწევი ორგანიზაციები კრიტიკული ინფრასტრუქტურის მფლობელად იწვებიან. ეს ნიშნავს, რომ ისინი კიბერ, ასე ვთქვათ, საფრთხებისგან დაცული უნდა იყვნენ და გარკვეული სტანდარტები უნდა დააკმაყოფილონ ამ მომსახურებების დაცულობაში. შესაბამისად, სამეცნიერო ჭრილში განხილვა უკვე იმ ახალი საფრთხების, რაც დღევანდელ დღეს
რდგება ტელეკომთან იმართებაში ძალიან მნიშვნელოვანია. მოგეხსენებათ, რომ ევროკავშირის ჩვენ ჰარმონიზებული გვაქვს კანონმდებლობა ევროკავშირის შესაბამის საკანონმდებლო ჩარჩოსთან და იქაც არსებობს შესაბამისი დირექტივები და ამ დირექტივების განახლება ხდება იმისთვის, რომ დაცული იყოს სატელეკომუნიკაციო ინფრასტრუქტურა, ინტერნეტი და ინფრასტრუქტურა დაცული იყოს როგორც ქსელის, ასევე მომსახურებების დონეზე დაცული იყოს კიბერშეტევებისგან და მნიშვნელოვანია, რომ სწორედ აი სამეცნიერო ჭრილში ექსპერტები, მეცნიერები ისაუბრებენ იმ სიახლეებზე, ბრძოლის მეთოდებზე, მათ შორის ამ შეტევებთან მიმართებაში, რაც აპრობირებულია სხვადასხვა ქვეყანაში და უფრო და უფრო ასე ვთქვათ, ხდება მოწყვლადი, ხდება ინტერესი, იზრდება სატელეკომუნიკაციო ინფრასტრუქტურის მიმართ. აქამდე თუ იყო მხოლოდ საკაბელო ან მობილური კომუნიკაცია, ახლა უკვე არსებობს მათ შორის დარტყმის ობიექტები, ხდება სატელიტური კომუნიკაციების საშუალებები და რაც უფრო მრავალფეროვანია მომსახურების მიწოდება, მით უფრო ფართოა ეს არეალი, სადაც შეიძლება ასე ვთქვათ, კიბერდარტყმები განხორციელდეს, შესაბამისად დაცულობა ინფრასტრუქტურის ძალიან მნიშვნელოვანი ხდება. ანუ იზრდება, ხო, როგორც ინტერესი უფრო კიბერშეტევების იზრდება, აი ეს გამომდინარე სატელეკომუნიკაციო მიმართულებით. დიახ, გამომდინარე იქიდან, რომ ამ ციფრულზე არის გადადის ეკონომიკის და ასე ვთქვათ, პირველადი მომსახურებების კი უფრო მეტი. აი ბატონო, ანუ საინტერესოა, რას უპირისპირებთ ამ კიბერშეტევებს? ანუ როგორ უნდა მოხდეს? აი ქალბატონმა ეკატერინემ აღნიშნა, რომ არის ევროკავშირთან ჰარმონიზებული კანონმდებლობა, ანუ კანონმდებლობის დონეზე, როგორც მივხვდით, არის გარკვეული ნაბიჯები გადადგმული, მაგრამ პრაქტიკაში ამის გადათარგმნა როგორ ხდება და რამდენად ვთქვათ ეფექტიანია ეს ნაბიჯები, რომელიც ხორციელდება? კი ბატონო, ქალბატონ ეკატერინეს ცოცხალი პროცესია, თან ვითარდება და იხვეწებიან კიბერშეტევის ავტორები და კიბერთავდამსხმელებიც და შესაბამისად მუდმივად პულსზე ხელი უნდა გედოთ, ხო? რა თქმა უნდა, კიბერდანაშების ტექნოლოგია ყოველთვის წინსწრებად არიან ხოლმე სამართალდამცავ ორგანოებთან მიმართებაში. თუმცა საქართველოს ეს როგორც ბრძანა ქალბატონ ეკატერინემ უკვე ახალი კანონმდებლობა არის 2021 წლიდან მოქმედებს ივნისის თვეში შევიდა ძალაში და სწორედ სატელეკომუნიკაციო კომპანიები, სულ 8 კომპანია შევიდა, განისაზღვრა მისი როგორც კრიტიკული ინფორმაციული სისტემის სუბიექტად განისაზღვრა ესენი და გავიდა მეორე კატეგორიაში არიან გასულები და შეადგენს 8 არის. მაზე ზედამხედველობას ახორციელებს და ინტერეს ახორციელებს სუსის ოპერატიული ტექნიკური სააგენტო, შესაბამისად მათთან არის ისინი პასუხისმგებლები და ვალდებულები, ანგარიშვალდებულები და შესაბამისად ოპერატიული ტექნიკური სააგენტოს მუშაკები ეწევიან მათ მაქსიმალურ დაცულობას. თვითონ მათი დაცულობა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც ძალიან გამოცდილა, რომ სწორედ კიბერშეტევა, სწორედ პირველი შეტევა მოდის სწორედ სატელეკომუნიკაციო სისტემებზე, სწორედ ტელეკომუნიკაციების კომპანიებზე მოდის ყველაფერი და ის ვალდებულია ეს ყველაფერი არიდოს შემდეგ მომხმარებელს end user-ს როგორც ეძახიან ბოლო მომხმარებელს და მიიტანოს უსაფრთხო, სტაბილური და ხარისხიან ინტერნეტი როგორც ასე ვთქვათ მომხმარებელს. ეს ვალდებულებები გასაგებია და პრაქტიკაში როგორ ხორციელდება ეს? პრაქტიკაში სწორედ კონფერენციას ამას ემსახურება, სამეცნიერო პრაქტიკულია ეს და სწორედ ეს გზები, რა პრაქტიკული გზები არსებობს, ახალი გზები არსებობს, სწორედ ამაზე გვექნება ჩვენ საუბარი, სწორედ ჩვენს მონაწილეებთან ერთად, თათი რომლებიც არიან, აი როგორც აღნიშნე, წამყვანი მეცნიერები არიან და ამ მიმართულებით აქტიურად არიან ჩართული, მუშაობენ სწორედ ამაზე და გვეწვიან ალბათ ახალ გზებსაც. სულად ახალია ეს, აი როგორც ქალბატონ ეკატერინემ სატელიტებზე კიბერშეტევებს რაღაც ახალი 2-3 წლის წინდან მომდინარეა დაახოთ ეს ყველაფერი. და მასე ჰაკერების დაინტერესების ძალიან დიდ ობიექტს წარმოადგენს ეს სწორედ სატელიტები. და შესაბამისად ამაზეც გვექნება ჩვენ საუბარი. ასევე ძალიან საინტერესოა ასევე, რომ კონფერენციის მსვლელობისას საუბარი იქნება ინტერნეტ ფრაგმენტაციაზე, რომლის ერთ-ერთ თქვათ, ანუ დამანგრეულად, ანუ ინტერნეტის ერთიანობის მის უსაფრთხოებისა და სტაბილობის დამანგრეულად, სწორედ კიბერდანაშაულები მოიაზრება ასევე სახელმწიფოების პოლიტიკური მიდგომები ინტერნეტთან დაკავშირებით, ინტერნეტ პოლიტიკები. და ასევე საომარი ხდებები და ეთნო კონფლიქტები საერთოდ ძალიან დიდი დამაზინებელი ამის ყოფს. ნახოთ, აი ყველაფერი ამაზე გვექნება საუბარი და ის პრაქტიკული ნაბიჯები, რომელიც გვქნება ძალიან სწორედ კონფერენციის ფულობაში იქნება განხილული. სულ სპეციალისტებთან. საუბრების გარდა იქნება თუ არა კონკრეტული გადაწყვეტები?
Ծանգայի շեկիտխով դա կավորդների դարում ստորետ անում միզնեպիսկեն միտյոտ, չտեգեպիսկեն միտյու արդչ են, դա էս արիս ակադեմիուրս պերոսատույս, դարգիս գայնդարեպիս այդ միսի պոպուլարիզացիս այդ տելեկոմունիկացիևի կիբրոսատխուս միմարդուլեպիտ, կիբրոսատխովը իսետ ու ասեց ամոյիցիա բոլով պերջմար, այդ տելեկոմունիկացիևի միմարդուլեպիտ սամիցներու Ադիտի մատլովա, դիակ ումնուշնոլովան ես այի բատոնալատոմ պրծայանարով էրդիս մխրիով շեիցովա ուպրոս սա ինպորմացիո տեկնոլոգիապիս մի մարդուլովից նոբերեպա մաղալիա, դա ինտերեսեպա մաղալիա, թումցա իսրոմ չույնի դղեոնդելի ինտերնետիս տունաբիս մեր ծիպրուլի սարուսիս ուկ անդգաս տելեկոմի դա տելեկոմի արիս սակմանութը կոմպլեկս ուրի դարգի է, դուդաս պոպուլարիզացիս մի մարդուլաբի դա իմ կամոց ոյպսես ասավոպրոտ ամտոլսասիստա ձյալիամ նուշնոլովանի արոմ չույն սայրթաշորիսով կոնպերենցի էբի ստորետ սակարտոլոշի չավոտարոս դա մարդ ումիցվով ուլիստ ումրևի արույգոց ասվարգարիտրով վաչոնոտրով չույն նամդուլածի Արմատեպուլ կոնպերենցիաս գիսուրեպ, թեմ էպիկի դակուրջամագրամ ու դագեմ շույդովոտ Սամցուխարով, չու են իստումրեպի իղնեն կոմունիկացի էպիս կոմիսիս ծևրի եկատերին է իմետաց է, դասավ է կոնպերենցիս օրգանիզատորի լադոս Չույնքի գանուագրդով տկատացեմաս մաղալի էկոնոմիկ ուրի զրդիս շեն արջունեբա ու մուշևրովիս շեմ ծիրեբա դա սիղարիբիս դածլեվա։ Մարդվոլի պարտիս էկոնոմիկ ուրգ եգմազը պրեմիերմա իսաու բրամ իսիտքմիտ լևանդելի էկոնոմիկ ուրի Մերիս տկմիտիցղեմա սպեսիալուրի պրոգրամաց, ռոմենից կամխոպի խազիս պերաս մտեղար է դասախլեպեպշի ինպրաստրուկտուրիս գանութարեպա սիտուալիսցինապս հիստույսած խոլոց լիուրատ գեգմիս միխետույթ 80 միլիոնի լարիունդա դա Վիշեգրադի Սայրթաշորիսո պոնդիս պխարդաճերից սեմեկթան արսվուլի էներգետիկի սաստավոլո ծենտրիս որգանիզեպից համեգրելոս զեմուսմանիցիս մունիցիպալիտետիս ծարմումատգին լեպսադա կոմունալուրի կոմպանի մենիս Սամսախուրի սակմիանկաց։ Հորոպիս պաղգլեպշի, Սաջարո լեկցի էպ սվատ արեպտ Սամգրլո զեմոսվայանդիս ռեգիոնշի, ռոմելսից մոնացելով ասկեպուլով են կոմունալուրի կոմպանիևիս արոմատգենլեպի ամաղլեպաս դա ասև եմ նիշտովովանի այն թոլցազրիսիտրով մոնխմարեպլեպի ծնոբերեպիս ամաղլեպի շետեկատ մի իղեպեն բևրատ մետ ինպորմացիաս։ Հուշ եղխետրազ է վիսավորետ սեմեկի սրոզ է մարեպուլեպելի նորմեպիս թավոբազ է մոխոլ տրովրովիս տացույս կոտխետ, դա մակսիմալոտով է ծադետ, հոմ մի պետանա սազուգարդույբամդե իսկ զավունել էրբի թուրոգոնը դայիթյան մոխանոնումա սակութարի ուպլեպելի։
ოთხ დღეში უკვე ტრადიციულად გურჯაანი ღვინის ფესტივალს უმასპინძლებს. წელს ღონისძიებას 424 მონაწილე ეყოლება და ორგანიზატორები ათასობით სტუმარს ელოდებიან. ფესტივალის მიზანი, როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი სტუმრებისთვის ქართული კულტურისა და ტრადიციების გაცნობა, მცირე მეწარმეების აღმოჩენა და რა თქმა უნდა ქართული ღვინის პოპულარიზაცია. რა დახვდებათ სტუმრებს წელს გურჯაანში ფესტივალზე? ამას ჩვენი სტუმარი მოგვიყვება. ჩვენი სტუმარია გურჯაანის ღვინის ფესტივალის ელჩი სომელიე ჯაბა ძიმისტარიშვილი. მოგესალმებით ბატონი ჯაბა და მადლობა სტუმრობისთვის. დილამშვიდობის, მივესალმები ჩვენ მაყურებელს, მადლობა პირიქით სტუდიაში მოწვევისათვის. რამდენიმე დღე გადარჩა პრინციპში ფესტივალამდე, დასრულდა თუ არა რეგისტრაცია, თუ შესაძლებელია რომ აი ეს 424 მონაწილეს, რომელიც მე ვახსენე, დაემატოს კიდევ? როდესაც ესეთი გრანდიოზული ფესტივალები ტარდება, რეგისტრაცია უკვე დასრულებულია სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა გაითვალოს, მოესწროს და შესაბამისად რაც აქვს უკვე დარეგისტრირებული, ჯერჯერობით მაღაზიაზე უნდა შევჯერდეთ, მაგრამ დამჯერეთ ეს 424 წარმომადგენელი და მონაწილე საკმაოდ დიდია და მასშტაბურია. ანუ ერთ ადამიანს ერთ ფესტივალზე მოსვლა შეიძლება 424 სხვადასხვა ობიექტი ნახოს, სხვადასხვა ღვინოები დააგემოვნოს, სხვადასხვა კუთხის პატარ-პატარა მცირე საშუალო თუ დიდი მარანი გასინჯო, რაც ფაქტიურად როგორი რამე ხდება, როდესაც სომელიე ან ვაინ ბაიერი ან ნებისმიერი ცდილობს თავისთვის რაღაც პორტფოლიო შეადგინოს ღვინოების, დადიან სხვადასხვა მარნებში და ამის საშუალება გეძლება ერთ წერტილში, ერთ ადგილზე. ამიტომ ეს ფესტივალებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ღვინის განვითარებისათვის, ასევე მეღვინეებისთვის. რა პლიუსი აქვს ახლა ამას? იქ მოსული თითოეული სტუმარი ამ მეღვინისთვის შეიძლება ერთი დაგემოვნებით გახდეს მისი პოტენციური პროდუქციის შემსყიდველი. შესაბამისად, იმის გარდა რომ უბრალოდ ღვინო სადღაც დახსედებს და არ იცი იქ რა ხდება, იმის უკან რა ოჯახი იმალება, რა ისტორია იმალება, იმაებს ყველაფერს ხედავ ადგილზე. ცოცხალი პროცესია, ხო? კი ბატონო, და თან არის ღვინო ემოცია. ღვინო არ არის უბრალოდ რაღაც, ну, არის ყველაზე კარგი კომუნიკაციის საშუალება. შესაბამისად, ის დადებითი ემოციები შეიძლება მთელი ცხოვრება გაყვეს ადამიანს. ამიტომ მეტ აქტივობას, მეტ ჩართულობას და ასევე სტუმრების ძალიან დიდ ნაკაცველით და ვისურვებდი, რომ სულიად საქართველოს მოსულიყო მაგ ფესტივალზე, იმიტომ რომ სხვადასხვა რეკრეაციული სივრცეებია იქ არის. ეხლა რა დახვდებათ? ეს მინდა მეკითხა. კი ბატონო. სურვილი გაქვთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდეს, მაგრამ აი თქვენ ფესტივალის ორგანიზატორები რა ხვედრებენ სტუმრებს იქ? გარდა ვთქვა ემოციური ღვინის და სხვადასხვა ზომის მარნების. ანუ ნებისმიერი ასაკის სტუმრისთვის არის ყველაფერი განკუთვნილი და განსაზღვრული, ნებისმიერი გემოვნებისათვის ასევე. ბავშვებისთვის იქნება ცალკე რეკრეაციული ზონები, ანუ ოჯახით შეუძლია ადამიანს ჩამოვიდეს და თავისუფლად და თამამად იყოს და ისიამოვნოს მთელი დღის განმავლობაში. ასევე დახვდებათ გემოვნებიანი მუსიკა და რა თქმა უნდა, რა იქნება კახეთი თუ არა გემრიელი სამზარეულო, ასევე გვეყოლება სხვადასხვა შეფები მოწვეული. მოკლედ, გარდა იმისა, რომ უბრალოდ შეუძლიათ მოვიდნენ და დაისვენონ, ძალიან ბევრ გემრიელ ადგილებს შევთავაზებთ ფესტივალის განმავლობაში. აჯაბა, ასევე მინდა კითხოთ, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ მცირე და საშუალო მარნების წარმომადგენლები იქნებიან ამ 424-ში. რამდენად გეოგრაფიულად დივერსიფიცირებულები არიან მონაწილეები და ძირითადად, რადგან რეგისტრაცია უკვე დასრულებულია, მაინც რა ტიპის კომპანიები იღებენ ხოლმე ფესტივალში მონაწილეობას? უფრო მცირე ზომის, მცირე მარნებით, უფრო დიდი და მსხვილი კომპანიები, თუ მაინც რაღაცნაირი შერეული შემადგენლობა? ეს ფესტივალი უკვე 8 წლის განმავლობაში იმართება და აქ თავისი ისტორია. ოთ და გადავხედოთ, პირველი რაც პირველი ფესტივალი 8 წელი წინა ჩატარდა, იყო მხოლოდ 20 მარანი სრულიად საქართველოს მასშტაბით დარეგისტრირებული. შემდეგ მეორე წელს თვითონ გურჯაანის მუნიციპალიტეტიდან, მხოლოდ გურჯაანის მუნიციპალიტეტიდან 100 მარანი იყო წარმოდგენილი. ეს უკვე ამხელანაბიჯია ეს წელიწადში და უკვე მივდივართ 424-ზე. აქ შეხვდება ისეთი მარანები, რომლებიც რეალურად ეხლა იდგავენ ქართული ღვინის ბაზარზე ფეხს და იქნებიან დიდი კომპანიებიც, რა თქმა უნდა. ასე რომ ნებისმიერი მასშტაბის მეღვინეობას წააწყდები და არ არის მანდ ესეთი შეზღუდვა ან რაღაც. უბრალოდ ყველაზე კარგი გასაქანი შეიძლება იმ მამრელ მარნებს, რომლებიც
პირველად იწყებენ. პირველ ნაბიჯებში განსაკუთრებულად დაეხმარებათ გურჯაანის ღვინის ფესტივალი, გარდა იმისა, რომ იქ ურთიერთობები ადამიანების გაცნობა პროდუქციის წარდგენა, გურჯაანის ღვინის ფესტივალს აქვს კიდევ ერთი ძალიან დიდი და მასშტაბური ღვინის კონკურსი მიმული, ეს გახლავთ IWSC, ეს ბრიტანული ღვინის კონკურსია, რომელიც ნოემბრის ბოლოდან იწყება. კი ბატონო და რეგისტრაცია უკვე დაწყებულია, ანუ 7 რიცხვიდან დაიწყო, შესაბამისად ყველა შეუძლია დაარეგისტრიროს თავისი ღვინო და რა პლუსები აქვს ახლა მაგალითად IWSC-ს. ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ყველაზე გრანდიოზული მასშტაბის კონკურსი, რომელიც იმართება ხოლმე ძირითადად ბრიტანეთში, ლონდონში, მაგრამ ღვინის ეროვნული სააგენტოსა და გურჟიანის ღვინის ფესტივალის დახმარებით მოხდა კოლაბორაცია და ევროპის მასშტაბით პირველად გავიდა IWSC სხვა ქვეყანაში. მეორე პრეცედენტი ქონდა მხოლოდ. ეს რა პლუსია მაგალითად ქართული მეღვინეობისთვის და ჩვენი მცირე თუ საშუალო მარნებისთვის? ყველაფერი არის ასე თუ ისე ბიუჯეტთან. ადამიანი, რომელიც უკვე ძალიან მცირე რაოდენობით აწარმოებს და იმის ერთი ბოთლის გაყიდვას უკვე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მისი მარნისთვის, იქ გააგზავნოს ღვინოები, მე ან ძალიან დიდი თანხებია და რეალურად თავაზობთ იმას, რომ ეს მთლიანი ვარსკვლავური შემადგენლობა ჩამოდის საქართველოში და რა თქმა უნდა ბიუჯეტიც განახევრებულია, სად აქ რო უკვე მიაწვდი ღვინოებს და სადაც ცნობადობაც იზრდება, ხო ჭება? ცნობადობა პირველ რიგში ახლა რა მნიშვნელობა აქვს კიდევ მაგას? ეს ესეთი კონკურსია, მას შეაღებული ნებისმიერი სინჯის მედალი ამ მეღვინეს ეხმარება უკვე ექსპორტის გაყიდვებში. ანუ უკვე იციან, რომ ეს ღვინო აღიარებულია სხვადასხვა პროფესიონალების მიერ, შესაბამისად მაგის ღვინისადმი ნდობის ფაქტორი იზრდება და გაყიდვებში თავისთავად უკვე ეხმარება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. ღვინო იმდენად დიდი თემაა და თქვენ როგორც აღნიშნეთ, ეს არის ურთიერთობა, რომ ამაზე ვერ ამოვწურავდით რამდენიმე წუთში საუბარს, თუმცა უნდა დაგემშვიდობოთ და დაველოდებით ღვინის ფესტივალსაც და კონკურსის შედეგებსაც. დაველოდებით თელ საქართველოს გურჯაანში. ჩვენი სტუმარი იყო გურჯაანის ღვინის ფესტივალის ელჩი სომელიე ჯაბა ძიმისტარიშვილი. ჩვენ კი ამით უნდა დაგემშვიდობოთ. დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ხვალ ჩვენი დაშვით რუსთავიორს.